ორი სუნთქავ. ეს სიტყვები გიამ ფურცელზე დაწერა. ხორხის კიბოს გამო მან ხმა დაკარგა. ცოტა ხნის წინ ის ტაქსის მძღოლად მუშაობდა და საკუთარ ოჯახს არჩენდა. გია სამი შვილის მამაა. ყველაფერი ჩვეულებრივი ყელის ტკივილით დაიწყო, თუმცა დაავადება სწრაფად პროგრესირებდა. სუნთქვა სულ უფრო და უფრო უჭირდა. ექიმებმა ტრაქეოსტომა ჩაუყენეს. ახლა გიას სუნთქვა მხოლოდ ამ მილის მეშვეობით შეუცხრია. გამოკვლევამ ხორხის მეოთხე სტადიის კიბო გამოავლინა. გიამ ქიმიოთერაპიის სამი კურსი უნდა გაიაროს. მხოლოდ ამის შემდეგ შეძლებენ ექიმები მკურნალობის შემდგომი ტაქტიკის განსაზღვრას და იმის გაგებას, არის თუ არა შესაძლებელი ოპერაციის ჩატარება. ოჯახი ითხოვს დახმარებას მედიკამენტების საფასურის გადასახდელად და ტრაქეოსტომიისთვის საჭირო სახარჯი მასალების შესაძენად, რომელთა გარეშეც გია ნორმალურად სუნთქვას ვერ შეძლებს. გიას ავადმყოფობის შემდეგ ოჯახი პრაქტიკულად საარსებო წყაროს გარეშე დარჩა. გია ოცნებობს ნახოს, როგორ იზრდებიან მისი შვილიშვილები. კიდევ ერთხელ მაინც ჩაეხუტოს თავი შვილებს. სურს დარჩეს იმ ოჯახის გვერდით, რომელიც ამ ქვეყნად ყველაზე მეტად უყვარს. დავეხმაროთ გიას ამ შანსის მიღებაში. შანსი იცოცხლოს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.